შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში საკონსულტაციო საბჭოს მორიგის სხდომა გაიმართა. შეხვედრაზე 2020 წელს რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულების განხილვა მოხდა. გარდა ამისა, 2014-2021 წლების რეგიონული განვითარების სტრატეგიის სამოქმედო გეგმაში ცვლილებები დაამტკიცეს, საიდანაც ირკვევა, რომ 15 ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი გორის, ხაშურისა და კასპის მუნიციპალიტეტებს მოიცავს. რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 2020-2021 წლებში გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები, წყალმომარაგების სისტემების მოწყობა და გორში მდებარე საფეხბურთო აკადემიის მოწყობა დაფინანსდება. სამუშაოების საერთო ღირებულება გორის მუნიციპალიტეტში 5.775.360 ლარი, კასპში 800.000 ლარი და ხაშურის მუნიციპალიტეტში 13.723.911 ლარი იქნება. დღეს ჩატარდა მორიგის საკონსულტაციო საბჭო. საკონსულტაციო საბჭოზე განხილული იქნა ორი საკითხი. ეს იყო მიმდინარე პროექტების განხილვა, 6 თვის შეჯამება და ასევე იქნა მოწონებული კასპის, გორის და ხაშურის მიერ წარმოდგენილი პროექტები. სულ ჯამში არის 17-მდე პროექტი არის, ამ ეტაპზე მოწონებული არის 15 პროექტი. ეს პროექტები ძირითადად არის საგზაო ინფრასტრუქტურა, სასმელი წყლის სარეწაო სამუშაოები და ასევე არის გორში საფეხბურთო აკადემიის მშენებლობის პროექტი იქნა მოწონებული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის და არ მარტო რეგიონისთვის, საქართველოსთვის. კი, დღეს გამართულ სამხარეო საკონსულტაციო საბჭოზე ხაშურის მუნიციპალიტეტს ჰქონდა 14 პროექტი წარმოადგენილი. ეს არის ძირითადად საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება სოფლებში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობის კომფორტული და უსაფრთხო გადაადგილებისთვის. ეს პროექტები არის დამზადებული, არის გამართული ტექნიკურად ჩატარებული ექსპერტიზა. შესაბამისად, ყველა პროცედურა არის გავლილი, რომ თუნდაც მომავალი წლის უკვე თანხის დამტკიცების დროს ყოველგვარი ხარვეზების და შეფერხების გარეშე დაიწყოთ კონკრეტული პროექტების განხორციელება.